ჩვენ დავასუფთავეთ გლეხური ბაზრისთვის იჯარდ გადმოცემული ტერიტორია და ეს დასუფთავება რა თქმა უნდა აქამდესაც სტაბილურად მიმდინარეობდა, თუმცა გარევაჭრობის პირობებში დასუფთავებული ტერიტორია ყოველდღე ბინძურდებოდა. მთავარი ის არის, რომ ჩვენ მოვახდინეთ გამწვანება, დავრგეთ კედრები, მარატვანი ნარგავები და ამასაც ჩვენი სამოქალაქო პასუხისგებლობის ფარგლებში მიექცევა ყურადღება. ჩვენ ამის გახარებაზე პასუხისგებლობას ვიღებთ. იმედი არის ნამდვილად, რომ გაითვალისწინებს ხალხი, რომ აი ვასუფთავებთ ვაწესრიგებთ აქაურობას და არც დანაგვიანდება, არც ის და სასიამოვნო და სუფთა იქნება ეს უკოლაფერი.